კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST. წარმოგიდგენთ ვიდეო გაკვეთილებს Gmail-ისათვის. კავკასიის უნივერსიტეტის webmail-ის ბაზაზე მინდა აგიხსნათ Gmail-ის გამოყენება. Панджара, რომელიც თქვენს წინ არის გახსნილი, არის mail.cu.edu.gmail.com და როგორც ხედავთ, მარცხენა მხარეს მოთავსებული панджრებში არის usernames და parolis შესაყვანი ნაწილები. ამ შემთხვევაში მე წერ ჩემ usernames, მას აღარ ჭირდება დაბოლობა @cu.edu.g, რადგან ისედაც ხედავთ, რომ ეს უკვე წერია პაროლი. და ფან ჩატვირთვის თანავე იტვირთება თქვენი მეილის ინტერფეისი. მე გავაკეთებ ცირეოდენ მიმოხილვას და შემდგომ უკვე გადავალ უფრო დეტალებზე. ჩემ შემთხვევაში ეკრანის მარცხენა ნაწილი არის დაკავებული, ასე ვთქვათ, ფოლდერებით, საქაღალდეებით, მარჯვენა ნაწილი არის ჩატით და ცენტრალური შუა ნაწილი გახლავთ მეილები, რომელიც არის მოსული ჩემ საფოსტო ყუთში. მეილები გაყოფილია სამ ჯგუფად: unread, ანუ წაუკითხავი მეილები, starred, ანუ წაკითხული, უბრალოდ ვარსკვლავიანი მეილები და everything else, სხვა დანარჩენი. აქვე მინდა მიაქციოთ ყურადღება, რომ მეილის ფანჯრის ზედა ნაწილზე მოთავსებულია სტანდარტული Gmail-ის სერვისები. ასევე გვაქვს ძებნის პარამეტრები, სადაც ჩამოშლის ფანჯრის შემთხვევაში გამოჩნდება უფრო დეტალური ძებნის პარამეტრები, თვითონ ძებნის ღილაკი, username, ანუ მისამართი მეილის სრულად, პროფაილიდან გამოსვლა, sign out-ი, view profile, ანუ პროფაილის ნახვა და ახალი აკაუნტის დამატება. ასევე არის მონიშნა სრულად ყველა მეილის, ან მონიშნა წაკითხული წერილების, ან მონიშნა ვარსკვლავიანი წერილების და ასე შემდეგ, ან არც ერთი. ასევე არის setting-ები, თემები და თუ როგორ გამოიყურებოდეს თქვენი ეკრანი. მაგალითად, comfortable, ანუ გამოიყურებოდეს აი ამ ფორმით, ან გამოიყურებოდეს cozy, ანუ აი ამ ფორმით და კიდევ ერთი ვარიანტი compact, რომელიც არის ჩემთვის ყველაზე პრაქტიკული ფორმა, რადგან ეკრანზე გაცილებით მეტი რამ ეტევა. ეს არის ზოგადი მიმოხილვა ინტერფეისისა. მინდა თქვა, რომ ინტერფეისის მიმოხილვის ბოლოს ქვედა ნაწილში მინდა მიაქციოთ ყურადღება, თუ რა მოცულობას იყენებს თქვენი მეილი, ანუ 30% მაქვს მე მაგალითად სრული ტევადობიდან გამოყენებული, 7.7 გიგაბაიტი და მაქვს შევსებული 25-დან. და ბოლოს ნაწილში ასევე არის last account activity, ანუ როდის იყო ბოლოს გააქტიურებული თქვენი მომხმარებელი, ანუ აკაუნთი. ეს არის details, რომ დააწყობთ, დაინახავთ, თუ რომელი IP მისამართიდან ხდება შემოსვლა თქვენს მეილზე და აქვე ხედავთ, თუ რა ტიპის მოწყობილობები უკავშირდებიან მას. ბრძანება sign out all others sessions ნიშნავს, რომ დაიკეტოს ყველა სექცია, რაც session-ი, ანუ კავშირი, რაც გახსნილია Gmail-თან სხვა თქვენი account-ით. ამ შემთხვევაში ეს ინფორმაცია გეხმარებათ იმისათვის, რომ დაინახოთ, ვინმე ხომ არ შემოდის თქვენ სისტემაში, ასე ვთქვათ, არა ლეგალურად, ანუ გიტეხავთ პაროლს ან ასე შემდეგ. გადავიდეთ მთავარ ნაწილზე ამ გაკვეთილისა. ეს გახლავთ compose mail. compose mail-ის დაჭერის დროს გამოდის ფანჯარის ნაწილი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ აი ამ ერთი ღილაკით გახსნათ ახალ ფანჯარაში, თუმ დაახლოებით აი ასეთი ფორმით. თუმცა ვფიქრობ, არ არის ეს აუცილებელი და შესაძლებელია იმავე ფანჯარაში უბრალოდ compose ღილაკით ჩვეულებრივ იმუშაოთ. თუს შემთხვევაში წერთ იმ ადამიანს, ვისაც უგზავნით mails. ეს მაგალითად მოდით იყოს ისევე ჩემი თავი. გუდა თუკიშვილი, ვიწყებ მეილის აკრეფვას და სიაში ჩნდება ის ადრესატები, რომლებთანაც მე ვაგზავნი ხოლმე წერილს. მაგრამ მიაქციეთ ყურადღება, რომ სია გაყოფილია ორ ნაწილად, შუაში აქვს მას ხაზი გასმული. ეს იმას გულისხმობს, ეს გულისხმობს იმას, რომ აი მაგალითად ვნახოთ, სია გამოვიდა საკმაოდ ისეთი გრძელია, ამ სას მაგალითად ეს შუა ხაზი არა აქვს. ხო, ესე იგი ასეთი ტიპის ჩანაწერი მე ჩემს აკაუნტებში არ მყავს. ხოლო
თუ დაუშვათ გავაკეთებდი ამ ფორმას, მაშინ დავინახავდი რომ არიან ადამიანები, ვინ ჩაწერილი მა როგორც ჩემი ესე ვთქვათ ჩემი კონტაქტების წევრი და არიან ადამიანები, რომლებიც არიან კავკასიის უნივერსიტეტის კონტაქტლისტის ლისტების სიაში. მაგალითად გუდა თუკიშვილი, subject-ი არის სათაური, მაგალითად დავთვარქოთ პირველი წერილი. HCC გულისხმობს მომხმარებელს, რომელიც ასევე მიიღებს ამ წერილს. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ნ კახურაშვილი. და ასევე შეიძლება იყოს @BCC. მაგალითად BCC-ის შემთხვევაში იყოს უბრალოდ დათუკიშვილი. ან მაგალითად gmail.com. და აქვე არის request returned recipient, რაც ნიშნავს რომ request read recipient-ი და ჩვენ ნახავთ რა იგულისხმებოდა ამ წერილში. ასევე შესაძლებელია mail-ზე მოქმედებები ჩატარდეს ისევე როგორც დაუშვათ Word-ის პროგრამაში სრულდება, ან გამოგდეს ტექსტი, დაიხაროს ხაზი, გაისმოს და ასე შემდეგ. ჩაიძლეს რაიმე ლინკი რომელიმე ფაილისათვის, ან მიიღებს რომელიმე ფაილი, მაგალითად attach a file, გამოდის პანჯარა, სადაც თქვენ უნდა მიაბათ რაიმე ფაილი. რატომ ეს არ გამომიდა? მოდი ჯერ ავკრიფოთ ტექსტი, ამასობაში ჩემი სისტემაც გამოსწორდება. მაგალითად ესეთი რამ, გიორგი გიგზავნი პირველ წერილს. შემდგომ ავტომატურად მიბმულია პატივისცემით და ასე შემდეგ. ნახოთ ამასობაში ფაილის მიბმა არ გამოგვდის. სხვანაირად ვეცადოთ. საერთოდ გამომაგდო, ერთ სამს აი დრაფტებში შევდივარ, უბრუნდები ჩემ წერილს, დრაფტს, აი ფოლოუპ ისევ ატეჩმენტი. Ну, როგორც ხედავთ, მეილის მიბმის საშუალებას არ მაძლევს. Ну, არ ვიცი ამ მიზეზი, მაგრამ ოდით ცადოთ რაიმენაირად მივაბოთ რამე ფაილი. მაგალითად მივაბოთ აი ეს ფაილი. როგორც ხედავთ, მოვკიდე ხელი ფაილს, მივიტანე აი ამ ატეჩმენტის ადგილას და ის ჩავარდა ავტომატურად. და შემდგომ ამ შემთხვევაში ხედავთ რომ ეს ფაილი მიმაგრებულია და ჩვენ უკვე შეგვიძლია მოვახდინოთ მეილის დაგზავნა. მოდით გავაგზავნოთ წერილი. თუ არ გვინდა გავგზავნოთ, შეგვიძლია მივცეთ discard და მოდით ნახოთ send. წერილი გაიგზავნა. შევდივართ inbox-ში. და inbox-ში ვხედავთ, რომ ჩემი თავისგან მომივიდა პირველი წერილი. გავხსენი ეს ფანჯარა და ვხედავ გიორგი გიგზავნი პირველ წერილს პატივისცემით და ასე შემდეგ, ხო? აქ მე ვხედავ თუ ვისთან არის ეს წერილი გაგზავნილი, აქ ვხედავ რომ BCC-ში წერია და უშოთ ვისაც გაუგზავნე წერილი, რადგან ეს მე ვარ ადრესატი და შესაბამისად მე ვარ გამგზავნით და ვხედავ ამ ყველანაირ ინფორმაციას. და აქვე როგორც ხედავთ, არის ის მიმაგრებული სურათიც, რომელიც მე გავაგზავნე. და აქვე გვიწერს, რომ ჩვენ გვაქვს აუცილებლად ესე ვთქვათ მოთხოვნილი, რომ დაუდასტუროთ რომ წერილის მიღება. და რასაკვირველია, თუ გთხოვენ წერილის მიღების დადასტურებას, ჩვენ უნდა დავადასტუროთ ის. რაც შეეხება უშუალოდ განსხვავებებს HCC-სა და BCC-ს შორის არის შემდეგი. ის თუ ხარ თქვენ წერილის ადრესატი, ან წერი ხართ თუში, ეს ნიშნავს იმას, რომ წერილი გეკოთვით თქვენ. თუ ხარ CC-ში, ეს გულისხმობს იმას, რომ წერილი ეხება სხვა ადამიანს, უბრალოდ თქვენ ხართ საქმის ხელში. ხოლო თუ ხარ BCC-ში, ეს იმას ნიშნავს, რომ ინფორმაცია, რომელიც თქვენამდე მოვიდა, მოვიდა ფარულად. ანუ ეს ინფორმაცია სხვებს არ აქვთ, რომ თქვენ ამის შესახებ ინფორმირებული ხართ. თუ და CC ერთმანეთს ხედავენ, მაგრამ BCC-ს ვერ ხედავს ვერც თუ და ვერც CC. ხოლო BCC-ები ხედავენ თუსაც და CC-საც. ხოლო BCC-ები თვითონ ერთმანეთს ვერ ხედავენ. რავლობიჩი მოხსენიება გულისხმობს იმას, რომ თურმე წერილი შეიძლება გაიგზავნოს არა მარტო ერთ ადამიანთან, არამედ შეიძლება გაიგზავნოს სხვა ადამიანებთანაც. მაგალითად CC-ში ჩავწეროთ ისევ ნინო კახურაშვილი და BCC-ში ჩავწეროთ მაგალითად ელენე ჯარკავა.
subject-ს ამ შემთხვევაში და ყველაფერს ცარიელს დავტოვებ. Უბრალოდ მე მინდოდა მეჩვენებია, რომ შესაძლებელია რამოდენიმე კონტაქტის ჩაწერა ერთდროულად. გავაკეთოთ send-ი, ტექსტი და subject-იც არ უნდა. გავაკეთოთ send-ი და ვნახოთ რა გამოვა. Ну, წერილი გაიგზავნა, წერილი საკურველია, კლავ მეც მივიღე, გავხსენი და როგორც ხედავთ, წერილი მიღებული მაქვს. ამითი ჩვენ ამოვწურეთ მეილის გაგზავნა, მისი ასევე შენახვა და რაც საკურველია, უნდა აღნიშნოთ, რომ არის აქვე ბრძანება invitation-ი, ანუ თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ რაიმე კონკრეტული თარიღები და შესაბამისად ამ კონკრეტული თარიღებისათვის რა პირველი წერილი ჩატში მოგწერა ნინო კახურაშვილმა. არაფერი, ვიდეო გაკვეთილებს წერ. და შესაბამისად გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ღონისძიება, როდის, ვინ არიან დაპატიჟებულები, სად არის ღონისძიება, რა დისკრიფშენი თვითონ ღონისძიების და უგზავნით იმ ადამიანს მოწვევას. უკვე ამას ცოტა მოგვიანებით ავხსნით, როდესაც უკვე უშუალოდ გადავალთ კალენდარზე. ამითი ჩვენი პირველი გაკვეთილი დასრულებულია. მადლობა ყურადღებისათვის. ეს არის CST.